ქართველი სპორტსმენების ტრიუმფალური ასპარეზობის მოლოდინში აღმოჩნდება თუ არა 10 აგვისტო ქართული სპორტისტვის ტრიუმფალური და ოლიმპიური ასპარეზიდან მსოფლიო საქართველოს სიმს არაერთხელ მოისმენს თუ არა, ეს ძალიან მალე გაირკვევა. რამოდენიმე წუთში საქართველოს სიმნი ისევ აჟღერდება, იმიტომ რომ ქართველი თავისუფალი სტილით მოჭიდავე მძიმეწონოსანი გენო პეტრიაშვილი ოლიმპიური ჩემპიონია. და მინდა ჩემი გამარჯვება ჩემს გმირებს, ჩემს შინდიში დაცემულ ვაჟკაცებს მივუძღვნა რა. ჩვენ გადავინაცვლებთ ახლა ძალოსნობაზე, სადაც იმედი გვაქვს, რომ საქართველოს სიმს კიდევ ერთხელ მოვისმენთ და ლაშა ტალახაძე, ქართველი ძალოსანი შეძლებს, რომ მესამედ იზეიმოს ოლიმპიური ჩემპიონობა. ლაშა ტალახაძე სამგზის ოლიმპიური ჩემპიონია. ქართულ ხალხს რას ეტყვი ლაშა? ქართულ ხალხს ძალიან დიდი მადლობა გულშემატკივრობისთვის. ვიცი რომ თუ რა ხდება ეხლა ჩემს რაიონში, ჩემს საქართველოში და ოლიმპიურ თამაშებზე ქართველი სპორტსმენების ტრიუმფი 10 აგვისტოს შედგა, რადგან დღეს საქართველოს სიმნი ოლიმპიური ასპარეზიდან მსოფლიომ ორჯერ მოისმინა.